სიმართლე რომ ვთქვა, არ მსურდა გულის დათრგუნვა მკითხველის. მეორე ტური კი არა, მეათეც ვეღარ გიშველის. ამიტომ 21-ისთვის მე ვერ მექნება სხვა რჩევა, გარდა ერთის რომ ვიკვლიოთ თეთრის და შავის გარჩევა. ხმებით ვაჭრობა რად გიკვირს, როცა ქართველო სრულიად შენი ცა მიწა-წყალი და მიზანი გაყიდულია. ჩვენ უკეთ ვიცით დაძმები. დღეს ვინა ვართ და გუშინ ვინ. არც ერთმანეთის ღალატი არ დაწყებულა გუშინ წინ. მაგრამ ღვთისმშობლის საუფლოს ნაწრთობს მზისა და ქარების, ხვალ თუ არაზე გმოძმენო, მეც მჯერა გამოდარების. მაშინ კი არ განირჩევა სქესი, გვარტომი და რჯული. უფალთან ერთად გამცემთა ერიც იქნება მსაჯული. ყველას ღვაწლის წილ მიესღოს, თორემ ვერ ვივლით წინ ასე, არავის ეპატიება ბრალი მამულის წინაშე. ნუ გვიმტკიცებენ, რომ გვილხინს და არც ერთ მოზარდს არ შია, განა სულ ყველა უკლებლივ ერთ ქვაბში მოსახარში. ხან ერთი ურევს და ხანაც სხვანი იფერებს ამ ფრაზებს, რომ ფილმში თუ მოვიძიებთ მსგავს პოლიტიკურ ჯამბაზებს. ვურჩევ ტექსტს თვალი შეავლო, თუ მოსასმენად რთულია, პატრიოტი რომ მეტი გვყავს, ჯანსაღ აზრს მოკლებულია. ჩვენ ხომ მაინც არ მოვიწყებთ, ერო ჰარი და ჰარალეს სიმართლის ყურში შეშვება არავის დააზარალებს. ხალხის პულს მიყურადებით მონებ ცით მოწმდილ მისიას. მე არც მთავრობას ვუკრავ ტაშს და აღარც ოპოზიციას. კაცს ღვინოს თუ შეპირდები, ძმარს ნუ დაუსხამ დოქიდან და იმედს რომ გაუმართლებ ტახტს თავის ხელით მოგიტანს. გულწრფელად ვიტყვი, არ მსურდა სულის დათრგუნვა მკითხველის, ღვთისმშობლის რჩეულ მიწის შვილთ ისევ ღმერთი თუ გვიშველის.